Ქართული პარლამენტარიზმის 25 წლის თემა. მას შემდეგ კაცათაკურაში პირველი არჩევნები ჩატარდა, 25 წელი გავიდა და 25 წელი თურა ქაკორბარა ქარტეხილები გამოიარა საქართველომ. ეს ყველა ვიცით, ეს არ არის რაღაც უბრალოდ 25 წელი, ეს არის 25 წელი ბრძოლის, 25 წელი ქვეყნის შენების, 25 წელი სისრუის, 25 წელი ღალატის, 25 წელი გამარჯვების, 25 წელი დამარცხების. არ ძალიან რთული პერიოდი გამოიარა საქართველომ. დღესაც უფრო მდგომარეობაში ხდება, მაგრამ იმედი მაქვს, რომ საქართველო ადრეთვიან გამოსავალს ნახავს ამ შეკრული წრიდან, როდესაც საქართველო ირჩევს ევროპულ გზას, შემდეგ ისევ უბრუნდება სამწუხაროდ რუსულ ორბიტას, ისევ ირჩევს ევროპულ გზას და შემდეგ იმჯერა, რომ ეს ამბე ეს ციკლი დასრულდება და ეს მოდელი საქართველოს ხელისუფლება იქნება ბოლო იმ ხელისუფლებას და შორის, რომლებისთვისაც მზე ჩრდილოეთიდან ამოდის. ჯერა ვარ დარწმუნებული, რომ საქართველო აუცილებლად გაიმარჯვებს. გარდა ამისა, ეს არის მიშას დაბადების დღე, მიშა თავისთავად სიმბოლო გახდა ანტისაოკუპაციო მოძრაობისა, მიშა თავისთავად სიმბოლო გახდა ანტიკოლონიური მოძრაობისა მთელ მსოფლიოში, სიმბოლოდ ეს ევროპული და ერთმანეთს ეთქვა, მინდა ნულოცვა მიშას დაბადების დღე და ამავდროულად მინდა ვიცხოვრო, რომ ეს დღე მიშას დაბადების დღე, მიშას გამარჯვების და შესაბამისად საქართველოს გამარჯვების და საქართველოს ევროპულ ორიენტაციაზე, ევროპულ გზაზე საბოლოო დამკვიდრების წელი ყოფილა.